დავიზარით ჩვენ ქარჩხაძის გამომცემლობისაკენ ქალბატონ ლიასთან, ძალიან კარგ პოეტთან, რომელიც წარადგენს ძალიან საინტერესო პროექტს, საბავშვო პროექტს. ჩვენი წიგნია საბავშვო ვეფხისტყაოსანი. ეს არის ადაპტირებული ტექსტი პროზად ბავშვებისთვის. ჩვენი ყველაზე გენიალური ნაწარმოები ვეფხისტყაოსანი და ეს წიგნი შეიძლება იყოს პირველი ნაბიჯი ბავშვისთვის შეაბიჯოს ამ სამყაროში. ტექსტის ავტორი არის ლეილა ბერიაშვილი და ტექსტი არის არაჩვეულებრივი ქართულით, ძალიან გასაგები ენით, თხრობა მისდევს დეტალურად ვეფხისტყაოსანს და ყველა დეტალი არის შენარჩუნებული. მეც კი აღმოვაჩინე რაღაც ისეთი ამბები, დეტალები და შეიძლება ბევრმა აღმოაჩინოს, რაც გამომეპარა ვეფხისტყაოსნის კითხვისას და სწავლისას. ასე რომ ეს წიგნი არ არის მხოლოდ ბავშვებისთვის, შეიძლება უფროსებისთვისაც საინტერესო იყოს. ძალიან დიდი მადლობა წარდგენისთვის, გამომცემლობა ქარჩხაძის გამომცემლობას ამ შესანიშნავი, ვთქვათ, ადაპტაციის საბავშვო ვერსიისთვის. იმედია. მადლობა. ვთქვათ, გადაედება მკითხველს. იმედია. მშობლებს, ასე ვთქვათ, ის სულ რომ ბავშვებს წააკითხონ, ვთქვათ, ვეფხისტყაოსანი.